وایبه وا როგორ მოიტანა რა გინდოდათ აი აქ აი არა ბიჭო გამარჯობა, ეს არის ციცაკები, გადაცემა ცხარე. ხტები და უფრო ცხარე კითხვა. დღეს ჩვენი სტუმარია ადამიანი, რომელმაც გრავიტაციის ყველა კანონი დაარღვია პირადად ჩემთვის, რომლის ყველა მოძრაობა მოედანზე არის ხელოვნების ნამდვილი ნიმუში, საქართველოს რაგბის ნაკრების წევრი და სპორტული ყველაფერშიკი, სოსო მათიაშვილი. მოგეთხარ სოსო. ბევრ სპორტის სახეობაში მოსინჯე თავი. და შეგეძლო რომ ამ ბევრ სპორტის სახეობებიდან თითქმის ყველაში გეთამაშა, თითქმის ყველა გეთამაშა მაღალ პროფესიონალურად. მაგრამ შენ აირჩიე რაგბი. რაგბისტები და ფეხბურთელები რომ მენტალურად განსხვავდებიან ერთმანეთისგან, ყველასთვის ცნობილი. რაღა მენტალურად, ფინანსურადაც განსხვავდებიან ერთმანეთისგან, ხო? ნამდვილად. რატო აირჩიე რაგბი და არ აირჩიე ფეხბურთი? ფეხბურთში ხო მეტი ფინანსური ინტერესია. არმი ანუ პროფესიონალ სპორტის სხვადასხვა სპორტს ხო ყოველთვის თამაშობდი და ესე არასდროს არ მიფიქრია რომ ვითამაშე პროფესიონალურად ან ამე ფულს ვიშოვი მაგით რა არასდროს მაგაზე არ მიფიქრია ყოველთვის მივიდიოდი ვერთობოდი მოვიდიოდი და ეს რაგბი სხვანაირი აღმოჩნდა იმიტომ რომ ვაფშე სხვანაირად ჩამიტრია აი სხვა მუღამი აქვს რა როგორ აღიხსნა კაროჩე იმდენად მაგარი სიტუაცია არის თვითონ მოედანზე და იმდენად გავს ომს. აი ვიღაცებთან ერთად იბზვი რა, ეგეთი უნდა. იმდენად გავს მაგას რომ იასთან ყველაზე მაგარი იყოს. ფეხბურთი რო აგერჩია და არა რაგბი. აა როგორი ფეხბურთელი იქნება? მსახიობი ვარ და ალბათ მსახიობი რა თეატრში ვწავდი და ალბათ მაგარი სიმულანტი იქნებოდი ეს გამოვიყენებდი. ხან მევასება მაგრა დრო სიმულანტი. მაგარი კაი გზნობა არის. კაი, სიმულაცია იმსახურებს ტყემალს. ამასაც ახლა ვისიმულიანტე თვითონ ცხარია ჯერ. ის დარწმუნებული ხა? რა იმედია. რა სიტყვა? უოშები დაგიპიტრინა შე. თავისი. კაია. არმშია და, ნა? აჰა. ა ეს ლაითია. ანუ იმედი გაქვს რომ გაკაჭა. შემდეგისთვის მზად ვარ. არა, ბომბები რომ არა. თან კაი. თან ჩელენჯი არის, ანუ ვეჯიბრებით ერთმანეთს. მე გეჯიბრები და შენი არის. ხო რა, ანუ მაგასაც მუღამი აქვს. მიუხედავად იმისა, რომ სარაგო სამყაროში აღნიშნები რაღაც მრავალფეროვნებით არ გამოირჩევა, შენ მაინც აღნიშნავ ლელოს. როგორც ფეხბურთელები აღნიშნავენ გოლს. მომიყევი შენი აღნიშნების შესახებ. რა დატვირთვას ატარებს ეს აღნიშნები? პირველად დავიწყე ეს, ანუ აღნიშნა გავაკეთე პირველად შვიდ კაცა ნაკრებში ვიყავი და მანდრანა. რა დატვირთვას ატარებს და რეალურად ყველა ლელო განსაკუთრებულია რა, მარტივად არც ერთი ლელო არ მოდის. შეიძლება მარტივად დადო, მაგრამ იმ მარტივ ლელოში ძალიან დიდი შრომა არის რა. მაგამდე ძალიან ბევრი გაქვს ნაშრომი და ეს მომენტი და ეს გრძნობა ყოველთვის განსაკუთრებულია, მაგარი ბედნიერება. ალბათ თუ არ დაგიდია ლელო, ვერ იქცნობ ერთოს. აი სამოყარულო დონეზეც რო თამაშობ ლელოს რო დებ, ძალიან მაგარი გრძნობაა და ზუსტად მაგიტომ რახან სუ გამო ანუ რახან გამორჩეული მომენტი არის, ვთქვი რომ ეს გამორჩეული მომენტი აღნიშნო რა და ფეხებზე არ დავიკიდო და პროსტა არ გავატარო რა. ეს რა. ხო და კიდე რა არის მნიშვნელოვანი, ანუ ხალხი რომელიც ჩემ გარშემო არის, ყოველთვის მეხმარება იმაში რომ მე წარმატებას მივახციო. ანუ არასდროს ერთ ადამიანზე არა წარმატება დამოკიდებული, სულ გარშემო მყოფი ხალხი გეხმარება.
ჩემთვის ეს დამხმარე ხალხი და ეს გვერდში მდგომი ხალხი არის ჩემი ოჯახი და ჩემი მეგობრები, ჩემი ძმა, ჩემი ცოლი და ეს ხალხი. და მათ მიმართ პატივისცემას გამოვხატავ ამითი ჩემ ოჯახის მიმართ, რომ ვითომ რეკავ სახლში. ეს ნახე ვიღაც სამოელი მორაგბე იყო ეგრე აღნიშნავდა და ეს სახლში და რეკვა არის და ეს რა თქმა უნდა სიყვარული. ესე ბეჭედზე კოცნა მინდოდა რაული ვით, მაგრამ მერე გადავიფიქრე. შენიშნა მოგცეს ვიცი ამის გამო, აღნიშნვის გამო. რა შენ? აა, საჯმა მომცა, ხო? საჯმა მომცა შენიშნა. ანუ სანამ ლელოს დავდებდი, მაქამდე ავწიე ხელი რა, ანუ გავჭერი ხაზი და უკვე მიურბოდი ლელოსკენ და ავწიე ხელი, ესე გავაკეთე რა. ნუ საერთოდ გონა რომ დავცინოდი ვიღაცას არა და ჩემთვის ფილმე ოჯახს ურეკავ, მოკითხვა მინდა და ის მეჩხუბა. გიჩხუბა? ხო, ანუ უშვებიო და სცინიო მოწინააღმდეგესო და წარედ გადაიდე. შენ არ გინახავს, აი როგორ დავცინებ მეთქი, რომ მოვიგებ ამ ჭამას, ხო? წარედ გადაიტანე ეს ჭუბი. წარედ არა. ამას აი, აი ხა ამ ნახოთ ამას როგორ გადაიტანე. ნახოთ. სამ აი ფიგა. მოდი შენ შემდეგ კითხოს, არ შო მოიტან. მია მოიტან. ხო არ გინდა კეფირი? არ ძია. ეს აღარ მინდა პროსტო. აა, ესე მაგარი შემართული ხარ ბრძოლისთვის, ხო? შაყირო. შაყირო. ეგა ვისყებ რა, იცი? შაყირი და ესე თქვა. შაყირო. სანამ პროფესიონალური რაგბის თამაშს დაიწყებდი, მანამ ვიცი რომ გატაცებულიყავი სრიალით. თუ ფილამურებით. საქართველოს ჩემპიონი ხარ ფრირაიდში და ფრისტაილში. ეს ვინც არის ის მაგთვის, შეგეძლო. რაგბის შუტკასა და დაგირეკეს შეგეძლო არჩევანი გადაკეთებინა ან წასულიყავი რაგბის შეკრებაზე ან სათხლამურო ტურნირზე. შენ ერთში რაგბი. რატო ერთში? იქ ხო უკვე პროფესიონალურ დონეზე სრიალებდი და რაგბია ერთში. ცოტა გაბუქებული არის ეგ ინფორმაცია. ხო. ხო. მაგრამ ანუ იყო ეგრე ხო, პროფესიონალურად ნამდვილად ვაპირებდი თხილამურებსაც სანამ რაგბს დავიწყებდი, მაგრამ აი ისე ვის რა, რაც გითხარი რა, რომ სხვანაირი გრძნობა არის, როცა მოედანზე ხარ შენ გუნდერთან ერთად. რა იბძვი ომი გაქვს რა და ბევრად აზარტული ხო არის მომენტომი რა. თან იცი რომ არ მოკვდები. ეგეც არის რა. ხო და ანუ აზარტი მაგარი აზარტული არის და მაგარი ისეთია რა, გითხრევს რა ძალიან. იქ იცი რომ არ მოკვდები, მაგრამ აი ამას რო შევჭამ. ხო და ფილამურებზე შეიძლება მოკვდეთ ან ეგ ძალიან ძალიან საშიში სპორტია. ძალიან. აბა ეს თუ მოკლავს, ეგ მაინტერესებს ძალიან. შენ რაგვარი ხარ გენაცვალე? არა ვარ მეგრელი. არა ხო? აი ღრმა იმერელი ვარ. მე კახელი ვარ, აბა ეს ვაფშე არა ჩემი სპორტი. კიდე ისეთი რაგბი ხო კახელების სპორტია. ხო, მაგრამ კიდე ისეთი მოგვიჩე რომ თუ ეს ამასაც გვიახსნის ეს. ხო და რაგბის თამაშობ, ესე იგი კარგად ჩხუბობ. მომიყევი შენ ჩხუბზე. რომელიმე ჩხუბზე. რო არ მოგაწყო ძალიან ისე, ანუ ძალიან ცოტა ჯერ მაქვს დაჩხუბი, იმიტომ რომ არ ვარ ჩხუბის მოყვარული. თან ბავშვობაში არ გამომირჩეოდი ეს ფიზიკური მონაცემები, დიდი არასდროს არ ყოფილა. უახ, ბიჭო. მაგარი ნაცემი ხარ და ერთი სამი კაცი ნაცემიც ყავა. ისეთი ნაცემი ვარო, ფილმი შეერყევა და ამბობ. აა, გაგიგვირდება და შენ ძმასთან ვისაუბრე, სანამ ეს ამბები მოხდებოდა და იმან მითხრა ჩვენ ჩუბობ. რა სერჩოდი იმ ადამიანს? გადასარევი ბიჭი, რატო შევდი? გადასარევი ბიჭია ნამდვილად, მაგრამ ძალიან ბოროტია რა. ანუ სიტყვე რა ისე მომწარებ და სულ აი ისე მაგრამ მომწარებ და რომ აუ ერთხელ გვაქვს ბაგოდეხში ექსკურსიაზე წავედი სკოლიდან და ზანერებს მიშლინდა, ზანერებს მიშლინდა და რო ჩავედით ლაგოდეხში, ნაკრძალში ჩავედით, ავტობუსთან გადმოვედით და ძალიან ბევრი ხალხია რა, ანუ ჩვენს მთელი სკოლა ერთი 30 კაცი და ის კიდე ლაგოდეხის ნაკრძალის შესასვლელი იყო და ძალიან ბევრი ხალხი და უცებ რაღაცაზე დავიწყეთ კამათი რა, რაღაც ჩემი ჩანთა ეკეთა თუ რაღაცა და რაღაც გოგოებთან თესლაო. აუ დავიწყე ჩუბი და ეს ჩუბო ჩუბოთ და დავგორდით ესე რაღაც დაღმართი იყო დავგორდით და უცებ პატარა აი ძალიან დაბალ მდინარეში დავიჭეთ
დაი შუა ბილეთი ესე წყალში მაგარი ჩუბი მოხდა. ეს ხალხი ზემოთ და წარმოიდგინე ამ გორის თავს და გიყურები. ვიღაცას უნდა განდაიო ე. ხოდა არა, მაშინ სად იყო ტელეფონები და მაგარი მაგარი ვიჩქოთ რა არასდროს მე არ ურტყავდი ბავშვობის მერე უკვე ასე რომ მოვიდი ცოტა არასდროს არ ურტყავდი მე და ის სულ ძალიან მაგრამ ირტყავდა თავში გირტყამდა და სულ მიწაში სახეში რას მე სულ სახეში მირტყავდა და მე ვცდილობდი რომ რაღაც ჩამიყვინთებინა და რაღაც მე მაგრამ ვიჩაგრებოდი სულ ეს არის ტკბილმწარე ტკბილცხარე ყოფილა ყველა გემრიელია, ცხარე რა იყოს. ეს გემრიელია. და გუიან რატომ ვაქვს თუ? აი ხა ეს არა ჯერ ცხარე და მე ეგ ჩაფიქრებული ვაქვს. რო გელაპარაკები მე რე აა? ვაფშე გავჩუნდები თუ? თანი კითხვა ჭამა, ჭამა კითხვა რომ ვილაპარაკო და ამეწო, ხო? ხო, ხო, აი სწორად მივხვდი პრინციპი. ყველა ადამიანს მიუწვდება ხელი სოციალური ქსელებთან. დავთვერი მე. მეც მათ შორის. რაღაცები იპოვე სოციალურ ქსელში, ხელი ფოტოები იპოვე. ხო, ძვირი. ეხა განახეთ ამ ფოტოებს. დავაი. ხონდა, უნდა მითხრა რა ხდებოდა ამ დროს. ამ ფოტოზე სად მიფრინა, რა გინდა? ეს არის თბილისის ზღვა და მე ვხტები წყალში. ცურვა შეიძლება ანუ არა ცურვა ეს არის თავზე ყველაფერი სანამ დაიწყებოდა ჩემს ხორებაში ანუ ეს ფორმულაციები ყველაზე პირველი განაცება იყო წყალში გადახტომა რა და მაგრამ მეოსება სიმაღლეები და სალტოები და რა სალტოებს აკეთე სალტოები ანუ რაღაც თუ გინდა გავაკეთე და ეს არის jump and freeze სპორტული შეჯიბრება გუდაურში და ები მინუსი იყო და მინუსში ხდები გაყინულ წყალში. მოსრიალებ და ხდები გაყინულ წყალში. აუ ძალიან. რო არ ჩაინტროს ყინული. არა, ყინული არა, ბასეინი არის გაკეთებული გუდაურში და აუ ძალიან. ეს არის ანუ ვითომ არის ის რა ქვია. საჰა აუ იჟოკა. ეგ არის იჟოკა. საჰაერო ან მილი რა იმას რო უკეთიათ დაივერებს რო უკეთიათ ვითომ მაგის ისა რა საიდან მოდის ეს ჟანგბადი ზაბედნიერო ო მანდებიერე ისი რა მოიტანა ეს არის ალბათ ყველაზე მაგარი გზნობა ცხოვრებაში ერთ-ერთი რა გაუკვალავ თოვში სრიალის მერე არის ეს უკეთ გადაგებული თოვლი მაქვს მიკენდული სახეზე იმიტომ რომ გაუკვალავ თოვში რო სრიალო ანუ იქო ისეთ ღრმა თოვში სრიალებს ზოგჯერ რომ სახეზე გეყრება და მე რო მოსწრებ გეყინება და აი სასწაული გზნობა არის და ეგ არის მაგის დამადასტურებელი ფაქტები ძალიან კარგი მოგონებები გაგაცნობთ აუ სერიოზულად ოჰ, წავედით. აუ, ძიძი მოუკმუშე. შეგეშალა ხო? აუ, რა გემრიელია? იცი რა აკლია ამას? როზმარინი. რაგბის თამაშობ კარგად. ფეხბურთს თამაშობდი კარგად. შეიძლება ახლა კარგად თამაშობ. კალათბურთს რო თამაშობდი ამერიკაში და ჯინობილის რო გეძახდნენ, ესეც ვიცი. დაჟე ფრიზბისაც რო თამაშობდი, ესეც ვიცი. როსრიალებ საერთოდ ამბავ. მე დღეს გავიგე, რომ წყალში ხტომაც გიზიდა. კი. თეატრალურში რა. ура, ძაღლ რო ჩამოაკალიფე აქ. სწორი შესავალი იყო. ე? არ ძირაგიო და თეატრალურში. მაგ ან ძალიან მაგრამ მეოსებოდა რა. და ყველა ალბათ ყველა ბავშვს აქვს ეგ ჩვენ თაობაში ალბათ უფრო კონდათ ეხა უფრო თავისუფლად არის ეგ ამ შობ სუდი გავლენა კი არა ამ შობლებს უნდათ რომ რაღაც უნივერსიტეტი განათლება გქონდეს რა და არც სხვანაირი ყველაზე ახლო სპორტთან რაც იყო ეგ მაგას მაგისკენ წავედი რა და თან ძალიან მაგრამ მევასებოდა იმიტომ რომ ჩვენთან სკოლაში სპექტაკლებს გავდით და ან პროფესიონალი რეჟისორები ალბათ რომეო იყავი ამ სხვა ხო ნუ თავარ როლში ვიყავი ხოლმე რა და პროფესიონალი რეჟისორები გვასწავლიდნენ და რატო აღარ გააგზელე სწავლა
რა, არ მომეწონა თვითონ გარემო თეატრალურში რა. რთული არის, რათან ალბათ ცხოვრების ანუ თავის შენახვა მეორე ძალიან რთული არის და ეგ მაგ ყველაფერს მიხვდი და მთავარი მიზეზი რატომაც არ გავაგრძელე რაგბია ისე, ანუ რაგბი აღმოვაჩინე მაგ პერიოდში და მარტივად დავანებე თავი. რაღაც აჯიკური გემო აქვს და მე მგონი მაგრამ მოიტანს. არა, არა. როგორ ხარ? როგორ? ძალიან კარგად ვარ. რა გინდა? რა კითხვის ვისო? გამალები თავი. დავარ, წავიდა. კარია რომოა. აიმე, მიშველეთ ვიღაცა. გიგებ მე მგონი კაროჩე რა. სპორტის ნებისმიერი სახეობა იწვევს აზრთა სხვადასხვაობას. ხო. ამიტომ გვევასება ყოველას სპორტი. შენ შემთხვევაში, რაგბი შემთხვევაში და კონკრეტულად შენ შემთხვევაში სასია. ყველა თანხმდებით იმაზე, რომ შენ ხარ გაცილებით უფრო აგრესიული და ეფექტური შემტევი, ვიდრე დამცველი. იბადოთ. ჭორაობენ, რომ დაცვა არის შენი სისუსტე. არის დაცვა შენი სისუსტე? თუ შევადარებთ ჩემ შეტევას, რა თქმა უნდა, ანუ რა თქმა უნდა, სისუსტე არის თან ალბათ დიდი, მაგრამ ვინც ალბათ ჭორაობს, არიციან რომ 15 ნომერი ეს თავის მართლებაც არის, მაგრამ რეალურად ძალიან ბევრს მუშაობ იმისთვის, რომ გამოვასწორო დაცვა და ნელ-ნელა მივახცევ მას, მაგრამ 15 ნომერიდან დაცვა არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ჯერ ერთი ძალიან დიდ სივრცეში გიტევს მოწინააღმდეგე, მერე ერთზე მეტი არიან ხოლმე ძირითადად თუხას გამოჭრიან ხოლმე რატომღაც და შეუძლია გააკეთოს პასი, შეუძლია გააკეთოს ფინტი, შეუძლია წამოვიდეს კონ შეჯახებაზე და ამ მომენტში უფრო შენთან ფიქრობ რომ პასი არ გაატანოს, რომ ლელო არ დაგიდონ და ამ მომენტში რთულია უფრო გოჯის გაკეთება რა. ანუ თან თავის მართლება, მაგრამ თან არ არის რა. ანუ ნამდვილად უფრო რთული არის და აუცილებლად ვინც ჭორაობს, იმათ ვეთქვი რომ გამოვასწორებ და უკეთესი გავხდები. ეგა ჩემთვის თავარი ეგაა, რომ რაც მინუსი მაქვს ეგ თქვან და მე გამოვასწორო. შე, ყველაზე დიდი და დაუმტკიცო რომ არ არის ჩემი მინუსი. და როგორ გაუბრაზდი? არ არის დაცვა ჩემი მინუსი. სიცხარევაც იმოქმედა. ხო, აი. აა, დაცვა ჩემი მინუსი. ეგეთი რა წელი. ხო, кайია რომ გაცხარდი, ხო. შენ რა თქვა პატარა ნჭე? ორჯერ ჩავყვი ჩემე. აა, შენ ორჯერ ჩავყვი ჩემე. მომიწერა ნერვებია. ხო და რას ვამბობდი? საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ლელო გაქვს დადებული. აი, რო გაფრინდი ის ამბავი რა. ეგ ლელო გამოვიცოთ. ხო. შენ საყვარელი ლელო მითხარი? სხვა. ნაკრებში მაქვს თუ ანუ ალბათ საყვარელი ლელოები ნაკრებშია მაინც. არა, პირველი ლელო რაც დავდე უმაღლეს ლიგაში. პირველი ეფექტთან პირველივე ეფექტური იყო რა, კაი ლელო იყო. და ხომ ეს ეგრევე. ამის ეფექტს ხო გძნა. და ალბათ ბარბაროსების ლელო მოწონს და მიყვარს ძალიან. ეხლა დავდე ზაფხულში. და პირველი რა ნაკრების ესპანეთის. გენები არა, ეს უბრალოდ. აუ ძალიან. ე, რა სა? რა სიცა? გამომწვია. რა სიცა? აახრა. შეიძლება არა. რავე დავნებდი რა. კეფირი დავლიე, დავნებდი. ხა მეც როგორ მიდა, იცი, მაგრამ ნახო თუ გავკაჩო. ფოტოს მიცხარეს დავამატებ. აი და ეს პროსტა შეხედე, ეს რა პაშნი ტიპი არის. ამას გულია რომ მოვლო, კავი ხა? ნიუ სპორტი გამოიწვია თავი. ხო? კი. და ვერ გავექცევით იმ ფაქტს, რომ ეს არის ძალიან წარე. აი, სუფრაზე როზე და როთრებია, ხო იცი და ეგრე ვარ ხა, ძალიან თრალი ვარ. იმ ფაქტს ვერ გავექცევით, რომ ზიანდებიან სპორტსმენები. ჩვეულებრივი ადამიანები ზიანდებიან. მაგალითად მე დავზიანდი ხა ძალიან. ძალიან დაზიანებული. ხო, ტრავას იღებენ. შენი ყველაზე ბრუტალური ტრავა გაიხსენე თუ შეიძლება? ბრუტალური ტრავა თუ აი
რაც ყველაზე ძალიან მეწყინა. კი ბატონო, ორივეს გავიხსენებ. აუ, ვერ გავიხსენებ ვაფშე ვერა. ყურადღება. დალიებ. არა. როდეს საწკენი არის ახლა იტალიასთან რომ მივიღე, აუი მე ორი თვე მემზადებოდი მაგ თამაშისთვის, მე კი არა, ვაფშე მთელი საქართველოს ამ თამაშისთვის მემზადებოდა და ყველა ბიჭები და მე-13 წუთზეა ეგეთი რაღაც დამიმართა და უღალდე. ლაუწის ძვლის ამბავზე ვიცი რომ კინა ჩამიდგეს თუ რაღაცა. კინა ჩამიდგეს და ერთ კვირაში სრიალი დავიწყე და ამოვიგდე ის კინა და ცოტა ისე მაგ შეხორცებული რა ლაუწ. რო გადარჩი ეგ არის თავი და ძალიან მიხარია რომ აქხარ და აი ამის ჭამის მერე ეგ არის საკითხავი. აჰა. Adiós. ან იცი რა მაინტერესებს? შენ ამბად გამოცდილი გექნება რა? ტროპიკულ ცეცხლს და მეგრულ ასასის შორის ძალიან დიდი სხვაობა? რო ვიცოდე ხო მიღის თუ არა? Que no diga que no estuve. და ძალიან გასწორია. აუ რა кайია. მინდა გითხარო ძალიან დიდი განსხვავება. არა, ებიჯო მე ხო დავა. რა შეეხება მეგრელ ასასის, მეგრელი ასასინისთვის მომამზადე ერთი ვიდეო. მე მგონი გეცნობა ეს ტიპი შენ ახლა ვისაც განახებ. აუ მე მგონია რომ ცეცხლები კიდია თუ ჩემზე ხო არ გადა. კი, კი. მე მგონი ეს ბიჭი გეცნობა. მე ვინ არის? ხო და. ა შენი აზრით რა საკეთებს ეს ბიჭი აქ? ირაღაც გიფი რო გააკეთეს და იწამა ის ისე თავიდან თლიან პროცესს მოყვები. თავიდან დებუც უმიზნებ მარცხენა ძელს და მარცხენა ძელს იმიტომ უმიზნებ, რომ რახან ცაცია ვარ, უფრო მარცხნივ მიდის ყოველთვის მარჯვნივ მიდის ყოველთვის ბურთი. უმიზნებ მარცხენა ძელს და მე რა ვაკეთებ სამნაბიც უკან. ამ სამნაბიც იმიტომ ვაკეთებ, რომ ჩემი გამოქანების მანძილი და ფეხის დარტყმის მანძილი კომფორტული არის ეგ. მე უყურებ ბურთს, სად უნდა მოვარ ტყა წერტილს და უყურებ კარებს. სადაც უნდა გავიდეს ბურთი. ერთხელ ესე უცებ გავხედავ და მოხედავ, მეორე ისე რა შვები ესე ამ წერტილიდან ესე წარმოსახვით უყურებ როგორ მიდის ბურთი კარში და როგორ შედის. ა, ეს არის წარმოსახვა. ხო, წარმოსახვით ესე შვები. და მე იქიდან როგორ ბრუნდება ეს, როგორ ბრუნდება ეს ბურთი და საიდანაც დავარტყი, იქ როგორ მიდის წერტილში, მაგ წერტილს უყურებ, კარებიც ესე წარმოდგენილი მაქვს პერიფერიულად სად არის და უყურებ იმ ბურთს სანამ არ დავარტყო. მე მგონი ადიოსმა მაგრად გაიხსნა შე. მაგრად გაიხსნა. არა ეგრევ შევი. მოსწრებაზე არა შეგვიძლია. აა მე მოვიჭანს. მინდა რომ შენი ყველაზე მწარე ამბავი მოყვა. აბა. რა აბა? მოყევი? არა, მე თქვი რა არა ეს. ვახჩე. ხომ მიხარ ვილაპარაკო? ახო უნდა ვილაპარაკოთ. ხო და მომიტევი შენი მწარე ამბავი. წარედ რა გახსენდება ის? წარედ მახსენდება. წარედ იცირები მახსენდება სულ. ანუ ვიღაცას აი ვიღაცას რო რაღაც სვაწყენი ხო მე ეგ მახსენდება სულ წარედ რა. მინდა მითხრა. მინდა მითხრა სამი ადამიანი, ვისაც გაამწარებდი. აქ მოიყვანდი და გაამწარებდი. სამი ადამიანი, სამი სპორტსმენი. სპორტსმენი? ტალახაძე ალბათ ვაფშე ვერ ძიცნობდა, დაფაც რო ანუ აზრი არა, კიმხევა არის, რომ გონია რომ დიდი რო ხარ ვერ ძიცნობ. ვის ვინ? ივა ციკლაური არის მოთხილამურე. საქართველოში ნომერ პირველი რა მაგას. მარა ცხარე ევასი მაგას შეიძლება ვერც გაამწარო. კიდე ვინ? ლაშა ივა და მორაგბე შეიძლება? ყველ ნებისმიერ სპორტ. ნუ არ ვიცი ვის არ ევასება ცხარე. მართლა ადამიანის გამწარება გინდა? ხო, აბა. მე ვაგ ვიწვალე ეგრეკი. და დღეს გამი რომ ვერ დავიძინებ და ხო ვიჟოკა რომ ექნება. მესამე იყოს ბოდი ყველა ძალიან კალად ბურთი მიყვარს და ბაჩულია იყოს საზაგარო. არა, შენგელია, ან შენგელია. შენგელა გამომწოთ. აი. მადლობა სტუმრობისთვის. ესულე ეს ხო დავლიეთ ხარა.
გაგვიმარჯოს. კარგად ვიყავთ. ეს წარია ჩვენ წარეში და სიტყვაში. მადლობა თქვენ უყურებით. ისაკებ შეხვდები ძალიან მალე.